შრომის წყურვილით გამორჩეულსა, ნეტავ ვინ მაძლევს ესეთ სიმძლავრეს? ჩვენს ცხოვრებაში იმ წარმატების მე ვხსნი და ვიღებ იმ მართალ მხარეს. მე შეუპოვარს და დაუჩოქელს, რომ მაძლიერებს ის სიყვარული, ჩემი უფლის და იმ სიწმინდის, დიდსულოვნების მაღალი სული, ჩემი მეუღლის, ჩემი შვილების, ჩემი დედიკოს იმ დიდ სიყვარულს, ყოველი დღისა და ღამით ფიქრებში მათბობს და ვიღებ იმ დიდ სიხარულს. ჩვენი ცხოვრება ესე ყოფილა, რასაც დასთესავ იმას მოიმკრი, რაც მთავარია ჩვენ მაღალ ღმერთთან მის წინაშე რომ ვალსა მოიხდი, მაგრამ ყოველთვის ესე არ არის, არ გვიფასდება ის ჩვენი გარჯა, ხელგაშლილობა და გვერდში დგომა, დაგვიბრუნდება დროს ფუჭად ხარჯვა. არც დამნანვია და არც კი ვდარდობ, ალბათ მე ისევ ვიზამდი, მე ეს სულში მაქვს და ესე ვცხოვრობ სიყვარულითა მე ღმერთისადმი. ალბათ მოვიდა ის დღე საცდელად, რომელიც ვიგრძენ გუშინ და დღესა, ჩემს შრომაში და დიდ სიყვარულში მე ვდებ ყოველთვის 1000%-სა. ამ ცხოვრებიდან გამოძერწილი, თვითნასწავლი და მოუდრეკელი, მე ღმერთს მადლობას ვუხდი ყოველთვის, ჩემთვის მართალი გზისა მპოვნელი. არასდროს ვცდილობ დრო მე რო ვმართო, მხოლოდ იმიტომ რომ მე ესე მინდა, რომ დავეხმარო, გვერდში დავუდგე გაჭივრებულსა ჩემისა მხრიდან, როგორც არ უნდა ისე დამთავრდეს, ხომ გულით იყო ხელგაშლილობა, კაცის წინ ფულს რომ მე ვერ დავაყენებ, ჩემთვის ეს არის გვარი შვილობა. მინდა კაცობა ისე დაფასდეს და იმ კაცობით ჩვენ რომ გვეცხოვროს, კაცობის ფასი არაფერია, ყოველ ჩვენთენგას ეს და ეჯეროს.